კვირის მნიშვნელოვანი თემები, ქუთაისის და იმერეთის რეგიონის პოლიტიკური ცხოვრება, განსხვავებული პოზიციები და დებატი პირდაპირ ეთერში. საინტერესო სტუმრები და ხალხის შეფასება ток-შოუში რადიოაქცია. ყოველ ორშაბათს და პარასკევს 14 საათზე რადიოაქცია სვამს კითხვებს, ანალიზებს პასუხებს და იღებს ვალდებულებას. პირველებმა შეიტყოთ ყველაფერი თქვენს galaxy-სა და თქვენს რეგიონზე. ჩვენი შეხვედრის ადგილი უცვლელია. რა თქმა უნდა, რადიო ძველი ქალაქი. გადაცემის სპონსორია Geo Hospitals. Geo Hospitals და მის მართვაში მყოფი ქუთაისის ცენტრალური საავადმყოფო გთავაზობთ მაღალტექნოლოგიურ სტაციონარულ და ამბულატორიულ სამედიცინო სერვისებს. უმაღლესი კვალიფიკაციის პროფესიონალთა გუნდს, კომფორტულ და სასიამოვნო გარემოს. ჩვენ ვიზრუნებთ თქვენს ჯანმრთელობაზე. Talkshow-ის პარტნიორია სამშენებლო კომპანია Tobe. რადიოაქციის სპონსორია კლინიკა Beaumont. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი კლინიკის შერჩევისას? რა თქმა უნდა, ექიმის მაღალი კვალიფიკაცია, ნდობა და სწორი დიაგნოზი. თანამედროვე აპარატურა. ზრუნველი და კეთილგანწყობილი პერსონალი. კლინიკის გარემო მაქსიმალურად ეფექტური მდგომარეობა. მოგესალმებით რადიო მსმენელებო, ძველი ქალაქი 8 ნოემბრიდან, ანუ დღეიდან იწყებს საზოგადოებრივ პოლიტიკურ ток-შოუს რადიოაქცია, რომელიც ყოველ ორშაბათსა და პარასკევს 14 საათზე გავა პირდაპირ ეთერში. რადიო მსმენელებს საშუალება გექნებათ გაეცნოთ კვირის ყველაზე ხმაურიან და საინტერესო თემებს, რომელსაც სტუდიის სტუმრებთან ერთად მე ჟურნალისტი ნანა თვალაბეიშვილი დებატის ფორმატში წარმოგიდგენთ. გარდა სტუდიაში მოწვეული განსხვავებული პოზიციის ადამიანებისა, ток-შოუში თქვენ მოისმენთ გადაცემის თემატიკიდან გამომდინარე გამოკითხული მოსახლეობის შეფასება ვებსა და უბრალოდ კომენტარებს. ჩვენ თქვენთან ერთად დავსვამთ ყველა კითხვას, რომელიც აქტუალურია როგორც ქუთაისისთვის, ისე იმერეთის რეგიონის პოლიტიკური ცხოვრებისთვის, ეკონომიკური გაჯანსაღებისა და კულტურული განვითარებისთვის. მაშასე ток-შოუს რადიოაქცია პირველი სეზონის პირველი გადაცემის თემა ბუნებრივია ქალაქი ქუთაისია და ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით 1 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, დღემდე ქალაქის მერის თუ მერის მოვალეობის შემსრულებლების ხშირი ცვლა. რა ხდება ქუთაისში, რატომ ვერ შეძლო ახალმა ხელისუფლებამ საქართველოს მეორე დედაქალაქზე პასუხისმგებლობის აღება და რის გამო გახდა მუდმივი დაპირისპირების თემა ქუთაისის მერის თანამდებობა? ვინ აფერხებს ქალაქის განვითარებას და რა გველის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე? ამ და სხვა კითხვებზე ток-შოუში რადიოაქცია ისაუბრებენ საქართველოს პარლამენტის წევრი, კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი ბატონი ომარ ნიშნეანიძე, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ქუთაისის ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი გოჩა თევდორაძე და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი, საზოგადოებრივი ინტერესების დაცვის ცენტრის დირექტორი ბატონი სულხან ქობულაძე. მოგესალმებით ბატონებო. პირველი სეზონის პირველი გადაცემის სტუმრები ხართ, იმეც იტოვებს რადიო ძველი ქალაქი და რადიოაქციის გუნდი, რომ სასტარტო ნიშნული საინტერესოც იქნება და რეიტინგულიც. არ ვფიქრობ, რომ ეთიკური ნორმების დაცვაზე შეხსენება გჭირდებოდეთ, მაგრამ რადიოაქციის ფორმატი მაძლევს უფლებას, როგორც მოდერატორს, დებატის დროს ცენზურის ზღვარს მიღმა გადასვლა, სტუდიიდან სტუმრების გაძევებით დავასრულო, ამიტომ ეს მაინც ჩემი გაფრთხილება იქნება. ეხლა კი უშუალოდ გადავინაცვლებ საკითხზე და რა თქმა უნდა, პირველ რიგში მიმართავ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელს, ამ შემთხვევაში ბატონ სულხან ქობულაძეს. აი, როგორ ფიქრობთ? ფიქრობთ თუ არა ახალი ხელისუფლება ქუთაისზე, ითავისებს თუ არა პასუხისმგებლობას და რა შეიცვალა 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ჩვენს ქალაქში მემოქმედებლობაში პოლიტიკური მდგომარეობა? მივესალმები თქვენ მაყურებელს, მივესალმები სტუდიაში მყოფ ადამიანებს. ალბათ ეთიკის ნომრებზე ჩვენ არ დაგვჭირდება ერთმანეთში, ასე რომ თქვა ახსნა გამარტება, მაგ ასაკის ხალხიც არ ვაქვს და გვაქვს ურთიერთპატივიცემა ერთმანეთს, იმას რომ ერთმანეთს სიტყვას მოუსმინოთ და ვეთანხმებით თუ არ ვეთანხმებით, ერთმანეთს გაუზიაროთ თუ ვიკამათოთ სხვადასხვა საკითხებს. მოდი სანამ პირდაპირ გავცემდეთ თქვენ კითხვას, თუ რა ხდება ქუთაისში, მე მინდა ცოტა ერთ წლის წინ გარდავინაცოთ. 1 ოქტომბერს, ასე რომ თქვა, ქართული ოცნება, კოალიცია ქართული ოცნება ცენტრალურ ხელისუფლებაში მოვიდა სათავეში. მაგრამ მას ადგილზე, ასე ვთქვათ, ეს არ ამარტო ქუთაისზე ხდება, მთელი საქართველოს მასშტაბით, გამგეობები, მერიები თუ საკრებულოები ყველგან დახვდა ნაციონალური მოძრაობა უმრავლესობაში. ნაციონალური მოძრაობის, ასე რომ ვთქვათ, ინტერესში შედის დღეს, რომ რაც შეიძლება ცუდად წავიდეს საქმე და ამ ფონზე მოვიდნენ ისევ ხელისუფლების სათავეში. რაც შეეხება ქუთაისს,
Ქუთაისში იყო მცდელობა იმისი, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა ჩანაცვლებული იყო ახალი ძალით და ფაქტიურად ქუთაისის თვითმმართველობა ჩამგარიყო ხალხის სამსახურში. Მცდელობა იყო როგორი? Თუ გავიხსენებთ ნაციონალების მოსვლას 2003 წელს, მათმა გააკეთეს შემდეგი. ზოგი დაიჭირეს, ზოგს ქონებები წაართვეს და ფაქტიურად დააპატერორეს თვითმმართველობა. Მაშინ მე მახსოვს იმერეთის გუბერნატორი იყო მუმლაძე, ის ერთს დაარტყამდა მუჩს მაგიდაზე ხელს და მთელი საკრებულო ხელს უწევდა და ფაქტიურად მათ პრობლემები საკრებულოს მართვაში არ შეშლიათ. ქართულმა ოცნებამ აირჩია და ბიზანავინიშმა აირჩია სხვა გზა. Და მეც ვეთანხმები იმითი, რომ ამ ნაციონალურ პარტიაში გაერთიანებული იყო ფაქტიურად თითქმის 70% საქართველოს მოსახლეობა და მხარს უჭერდა იმიტომ, რომ თუ ადამიანს უნდოდა რომ ამ ცხოვრებაში რამეზე მიეღწია, კარიერა გაეკეთებია, თუ არ იქნებოდა ამ პარტიასთან დაახლოებული, შეუძლებელი იყო რამის მიღწევა. Და ამიტომაც მან გადაწყვიტა, რომ ასე რომ ვთქვათ, მოლაპარაკების გზით შიგნით საკრებულოებში ნაციონალური მოძრაობიდან შეექმნა რაღაც ფრაქციები და ასე ვთქვათ, კანონის ფარგლებში ჩამჯდარიყვნენ და ასე ემართათ საკრებულო და მოსახლეობა შევახსენებ, რომ ხშირად ოპერირებენ, რომ ქალაქის მერზე ნებისმიერი მე აქ არც ერთ პიროვნებაზე არ ამაკლავ, თუ რას აკეთებს ქალაქის მერე. და მოდი ვთქვათ პირდაპირ, რომ საკრებულო არის კანონით დღეს ყველაფერი, ის იღებს გადაწყვეტილებას, მერი ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელმაც ვალდებულია საკრებულოს ნებისმიერი გადაწყვეტილება შეასრულოს. ამ შემთხვევაში რა მოხდა? იყო მცდელობა იმისი, რომ ერთ-ერთი მემარჯვენე ფრაქციიდან მამუკა მკვდელაძის სახით მას დავალებული ჰქონდა შიგნიდან, რომ თუ შეძლებდა, ჩამოეყალიბა ფრაქცია და რაღაც უმრავლესობისთვის მიეღწია საკრებულოში, რომ ნაციონალური მოძრაობა არ ყოფილიყო გადამწყვეტი უმრავლესობა ძალა და მას არ შეეფერხებია ასე რომ ვთქვათ ქუთაისის განვითარება. მით უფრო რომ მაგალითებმა აჩვენა, როდესაც ასე რომ ვთქვათ ახალი ხელისუფლება მოვიდა, გია თედორაძე გადაინაცვლა პარლამენტში, მან დანიშნა მის ადგილზე მისი ბიზნეს პარტნიორი და მეგობარი ბესიკ ბრეგაძემ, რომელსაც დავალებული ჰქონდა ის, რომ რაც შეიძლება შეეფერხებია ქუთაისში განვითარება და მან შეიძლება ითქვას, რომ ეს ამ პროცესში ხუთიანზე შეასრულა დავალებები და ბევრი პროექტები, რომლებიც ქუთაისში ვერ განხორციელდება, ამ ადამიანის კისერზე არის. ამ მამუკა მკვდელაძეს არ აღმოაჩნდა ის ავტორიტეტი და მან ვერ შეძლო მისი გული შემოეკრიბა საკრებულოს წევრები, რათა ის გეგმა, რომელიც არსებობდა ქუთაისში და სხვათაშორის ეს გეგმა იმერეთის ზოგიერთ ქალაქში განხორციელდა წარმატებით და ვერ შეძლო რომ უმრავლესობა მოეპოვებ და გადამწყვეტი ძალა შეექმნა ქართული ოცნების სახით. ანუ ამ შემთხვევაში თქვენ ბატონო სულხან ფიქრობთ, რომ მართვის ადავეები ისეთ შეიძლებოდა, რომ საკრებულოში უმრავლესობის სახით ყოფილიყო იგივე მართველი პარტია, ამ შემთხვევაში ქართული ოცნება მივიღეთ ქუთაისის სინამდვილეში ხუთი დეპუტატისგან შემდგარი. და მას ამ მოცემულ ეტაპზე, რომ ვთქვათ, ორკაციანი ფრაქციით წინა მართველი ძალა უფრო სასტარტო პოზიციაზეა, ექვსი კაცისგან შედგება ათი გუნდი. ოკუპაცია ბიზნესი 12 არის პატრიოტთა. მე მივალ მაგამდე, მე ისტორიას ყვები თუ როგორ მივედი თაკამდე და შემდეგს ვისაუბრებ. Ну, мамука მოდელაძემ ფაქტიურად ვერ შეძლო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მას არ აღმოაჩნდა ის ავტორიტეტი იმისი, რომ მის ირგვლივ ეს ალა გაერთიანებულიყო. Ну, ალბათ ეს ადამიანისთან ურთიერთობის მთავარი პრობლემა იყო, მისი თუ სხვა საკითხები, ეს შიდა სამზარეულოა, მაგრამ ფაქტი ფაქტად ჩერდა. ამ დროს გამოჩნდა ბატონი გოჩა თევდორაძემ, რომელმაც დაერსა პატრიოტთა ალიანსის ქუთაისში, ის გახდა ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე ქუთაისში და მან თქვა, მე გავაკეთებ ამ საქმეს, შევასრულებ. და ფაქტიურად რაც ყვა ის შეასრულა, ის რომ დღეს ქუთაისის პატრიოტებს წარმოდგენილი არიან საკრებულოში 12 წევრით. 24 წევრია ეს. 24-დან 12 პატრიოტი. 12 იქ არის ქართული ოცნება, ეს დღეს ცხადია რომ ისინი თანამშრომლობის რეჟიმში არიან და შეიძლება ითქვას, რომ ამ ორ პარტიას ერთმანეთთან შეიძლება ითქვას უმრავლესობა და გადაწყვეტილებას ერთობლივად ესენი იღებენ, იმიტომ რომ დამოუკიდებლად ისინი ცალცალკე ვერ მიიღებენ, ასე რომ ვთქვათ, რაიმე გადაწყვეტილებას.
ჯერ კიდევ საკითხავია ისიც, რომ ქართულ ოცნების ფრაქციაში ხანდახან ეშლებათ, რომ ქართულ ოცნება კი არა, გოჩას ფრაქციასაც კი იძახიან ზოგიერთები, ეშლებათ იმდენად ინტეგრირებული არიან პატრიოტებთან. აი მოდი ბატონოსხან რომ მიცეთ საშუალება, რომ სტუმრებმაც მიიღოს მონაწილეობა, ჯობია რომ შევიდეთ ამ შემთხვევაში უფრო დებატის ფორმატში. ბატონმა ძალიან გთხოვთ, მე მინდა თქვენგან მაინტერესებს უფრო სწორად, მიუხედავად იმისა რომ თქვენ საკანონმდებლო ორგანოს წარმოადგენთ, გაცილებით სხვა მასშტაბის სამუშაოები არის, კანონ პროექტები ინიცირებ, მაინც უნდა დაგრჩეთ დრო და ალბათ ასც არის რჩებოთ რომ იმ ქალაქზე სადაც თქვენ ცხოვრობთ. მე მაინტერესებს თქვენ გაქვთ საშუალება რომ გაცილებით მაღალი ტრიბუნიდან დააყენოთ ქალაქში მიმდინარე პრობლემები, გადაჭრის გზები და ასე შემდეგ, მაგრამ აი ამ დრომდე დაულაგებელია ქუთაისში პოლიტიკური სიტუაცია. პირდაპირ შეიძლება ითქვას რომ ქალაქს არ აღავს თავი. საუბრობს არასამთავრობო სექტორი საკრებულოში, ქართული ოცნების ფრაქცია მყავს მხედველობაში, სისუსტეზე, არა ავტორიტეტულ პოზიციაზე. აქ შეიძლება დავამატოთ ისიც, რომ ზოგადად ცნობილია, რომ აი ადგილობრივი ორგანიზაციაც კი, მე პარტია მაქვს მხედველობაში და სულხანის ამ თემას გავაგრძელებ, პარტიაც კი არ გამოირჩევა ქართული ოცნების ადგილობრივი ორგანიზაცია, არ გამოირჩევა რაღაც ისეთი განსაზღვრული ან მზარდი რეიტინგით, ავტორიტეტით, თუნდაც აქტიურობებით. როგორ ფიქრობთ, არა ინტერესებს დედაქალაქში განთავსებულ პოლიტიკურ ფეისებს რა მოხდება ქუთაისში, რატომ არ უნდა აიღოს მართვის სადავეები, რატომ არ უნდა ჩაერიოს, არ გააქტიურდეს თუნდაც გარკვეულწილად პასუხისმგებლობის მოხსნასთან ან სხვა რაღაცა. ქუთაისი გვახსენდება არჩევნების დროს მარტო, რომ მნიშვნელოვანი ქალაქია და ახილებს ესე. ეს საინტერესო ქალაქში ვცხოვრობთ, ხო? მაგრამ რეკორდსმენი ქალაქია თუნდაც აი. ხო, მარტო ქუთაისში თუ მოხდება ყოველ კვირაში ახალი მერის მოვალეობის შემსრულებელი გვყავდეს და ტრადიცია არ მოიშალოს მმშ-ში. ხო, ცოტა ყველაფრის მიზეზი ალბათ. თუნდაც ის რომ სწორედაც გარკვეულად უყურადღებობა არის ალბათ ცენტრალური ხელისუფლების მხრიდანაც ქუთაისის მიმართ. ადგილობრივი თუნდაც პარტიული ორგანიზაციის გარკვეულად ესე ზოგადად ახლა ქართული ოცნება პარტია როგორცა ესეთი მეასე ვთვლი და ჩვენ სხვადასხვა ბატონ მიძინასთან შეხვედრის დროს სულ ამაზე ვაპელირებდით რომ აი დანარჩენი პარტიები ძალიან ორგანიზებულია, ჩვენ ახალი და არსებული პარტია ვართ და ორგანიზაციულად ძალიან სუსტი ვართ, ცოტა გამოუცდელებიც კი, მაგრამ ახალი ეტაპი დაიწყება ვფიქრობ მე ახლა ნოემბერში, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი თავმჯდომარე იქნება ამ პარტიის და ალბათ ალალცე ნუ არ შეიძლება პარტია უნდა აქტიურობდეს, ბუნებრივია ქართული ოცნების ქუთაისში უფრო მეტად ვიდრე ჩვენ გვაქვს რეალობა დღეს. გარკვეულად მეთანხმები რა თქმა უნდა ბატონ სულხანსაც თავისებურში, მაგრამ თავი რა არის ახლა დავანებოთ თავი იმის მიზეზი, ამის მიზეზი რა ვქნათ, არის თუ არა ეს სარგებლიანი ქალაქისათვის? არაფრით არ შეიძლება ესე გაგრძელდეს, ხო? ბუნებრივია, ხო, ახლა ქალაქის სტაბილურობა ისე როგორც მერე ვიტყვი, დავთავოთ ერთმანეთსაც მოусვინოთ, ნებისმიერ თუნდაც ქვეყანაში, აი ბატონო ბიძინა რომ მოდის, ძირითადი ჩვენი განვითარების გარანტი არის სტაბილურობა. ჩვენ წავედით თანდათანობით, ხო? აი არჩევნები მოვიგეთ, ახლა საპრეზიდენტო, მე მივდივართ ადგილობრივ არჩევნებამდე და ნელ-ნელა წყნარდება ქვეყანა, თუნდაც ეს არჩევნები ხა წყნარად ჩატარდა რა და ნელ-ნელა ჩვენსკენ წამოა ეს სიკრთეები, რაც ზოგადად სტაბილურობას მოწ. ქალაქში ბუნებრივი ასე უნდა იყოს. ეს ამდენი ხანი ქალაქმა გააცდინა გარკვეულად. ის რომ მუდმივ ცვლაშია მერები აზარალებს ქალაქს, ამას ახლა ჩემი შვილიშვილი პატარაბავში მიხვდება და არა ჩვენ ახლა, ჩვენ დასრული ადამიანები ვართ, ვაზრობთ, ვხედავთ რა ხდება და ბუნებრივია ეს, რა თქმა უნდა, არ არის კარგი. არჩევნები გადაწყვეტს ყველაფერს, ხო, მაისში. მაგრამ არჩევნებამდე ხომ მისასვლელი ვართ, ხომ 6 თვეა ჩვენ ახლა ვიღებთ კანონს პარლამენტში შემოდის ადგილობრივი მართლობის შესახებ და გვეყოლება პირდაპირ არჩეული მერი ქუთაისში. მაგრამ მანამდე შორი გზა არის, ხომ ჩვენ უნდა მოასწროთ ეს კანონი დეკემბერში, რომ მაისში არჩევნები შეძლოს ჩატარება, თორემ თუ ვერ მოასწარით, მე უკვე გადაიწევს იქით 6 თვით ადრე კანონი უნდა კონდეს. მაგრამ იქამდე ხომ მისასვლელი ვართ, ბუნებრივია რა. ქალაქი განვითარება უნდა, ქალაქს უამრავი პრობლემა აქვს, ყოველდღიური პრობლემა. მე რო შეხვედრებზე დავდიოდი წინა საარჩევნოს გელათის ქუჩაზე, კანალიზაცია რა ხალხს. ყوار შეიძლება ქალაქში ახლა ბუჩქებში ვირბინოთ, პირველ ყოფილი ადამიანებივით, არა. ანუ ქალაქს ჭირდება სტაბილური ხელისუფლება და სტაბილური მერი ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ეს ახლა ქალაქში რომ გაიკითხო, გამოიკითხო, ბრალდება, ვთქვა, აბრალებენ ახლა, მე არ ვაბრალებ. ვთქვა, აი პატრიოტთა ალიანსს
რომელიც გამძღვანელი ამ შემთხვევაში გოჩა თევდორაძიანის აგერ არის ჩვენს გვერდით ახლა ეს. რა თქმა უნდა ეს არის ეს ხმები ხო ჩვენს გვესმის ეს რომ არის. მაგრამ ახლა მე მაგალითად მივიღებდი კანონს არა მარტო პარლამენტის წევრზე რომელიც არასრულებს თავის მოვლენას გამოვიწევდი, არამედ საკრებულოს წევრი რომელიც არასრულებს თავის მოვლენად უპასუხულოს ეკიდება, უპასუხის მგებლოდ ეკიდება აი ამ საქმეს თუნდაც მერის არჩევნებს, იმას გამოვიწევდი მაჟორიტარები ხომ არის სიმსაკრებულოში. იმიტომ რომ არ შეიძლება საკრებულო თავის თავზე არ აიღოს პასუხისმგებლობა. და სულაზე სათამაშოდ გახადონ ხალხი ჯერ მარტო ნერვებზე მოქმედებს ადამიანებს და მე ეკონომიკურ განვითარებას ის რომ მხოლოდ 5 დეპუტატისგან შეეძგება ქართული ოცნების ფრაქცია საკრებულოში 12 წევრი ყავს საქართველოს პატრიოტთა ალიანს ახლა მაგას 6 წევრი ახლა გოჩას უნდა უკრა პირში უნდა უკრა აი გოჩას აი მითხარით რაღაც გარკვეულწოდების პრესტიჟის მომენტან მიგვიყურო არა სიმართლე ბატონო ხო ამასთან დაკავშირებით და გარკვეული სიმართლე მე დავინახე მართლები მაგრამ აი გოჩასთან ცუდი ურთიერთობა ხომ არა მაქვს მაგრამ პირდაპირ ვეტყვი ახლა აი გოჩას პირდაპირ ეთერში ვეტყვი აგენ ხო პატრიოტთა ალიანსი როდესაც ჩვენ გვცემდე გვირტყამდე ყველა აქციაზე დავდიოდით ავტობუსებში გამოკიდებული და ასე შემდეგ. კაცო, ჩვენ დღეს ეს რას გავს თუ იცი სულხან ინაცვალე, ნაციონალური მოძრაობა რო დაერქვა, ნაციონალური მოძრაობა და ყველაზე ანტინაციონალური ძალა რომ იყო საქართველოს ხელისუფლების ისტორიაში, მე ისტორიკოსი ვარ. ამიტომაც პატრიოტები თუ ხართ, ჩემო გოჩა, მაშინ აიღეთ თქვენ პასუხისმგებლობა ქალაქზე, გასაგებია, ქართულ ოცნებასთან ერთად ხომ კონკრეტ ერთად ხომართავთ. მაშინ კეთილიინებეთ არჩევნებამდე სტაბილურობის გარანტი თუ თქვენ ხართ, იკისრეთ ხელშეკრულება ეს ვინა ისა, მაგი არ ვიცი ახლა ოფიციალურად ესად გაფორმდება, მაგრამ კეთილიინებეთ ქართული ოცნების თქვათ წარმომადგენელი ჩვენ მე როგორც როთავიჭი არ მაქვს საწინააღმდეგო არც რა ქვია იმას ახლანდელი მერი შარამიძესთან არა მაქვს არც იმასთან ყველა კარგი არის მაგრამ ოტელ ომიძეს ვთქვათ ხარი. ანუ თუნდაც იგი იყოს არა. თავიდან ვიცოდით რომ დიმიტრი კობალიანი იყოს. თუნდაც დიმიტრი კობალიანი იყოს. თქვენ მაშინ კეთილი უნდა ინებოთ ერთად ხელაღებით არჩევნებამდე სტაბილურად მიიყვანოთ ქალაქი. ეს თქვენ ხელგეწიფებათ. ამიტომ არის რომ თქვენკენ უკვე ხელის გაშვერა ხდება და თქვენ არაკეთებთ ამას. იმიტომ რომ ძალა ამ შუდას, მაგრამ თქვენ იმიტომ რომ ფაქტიურად საკმაოდ თავის დროზე მე არ ვიცი, მაგრამ ალბათ თქვენი დაკომპლექტებულია, ხო თქვენიანებია ამ შემთხვევაში და ძალა თქვენ გაქვს. აიღეთ პასუხისმგებლობა მაშინ თქვენ თუ თქვენ ქართულ ოცნებას ხას უჭერთ და ოფიციალურად ასე აცხადებთ. თქვენ ამბობთ რომ არჩევნებშიც ასე გააკეთეთ და უჭერდეთ მხარი, მე ვიცი რომ უჭერდით მხარს ხომ ქართულ ოცნებას. კეთილიება და მაშინ გადადგით რეალური ნაბიჯი ამ ქალაქისათვის. ხომ გიყვართ ეს ქალაქი? საბურთავად და საგინჯავნ ნუ გახდით ამ ქალაქს, კაცო. შეთანხმებულად ერთი, რომელიც კი ბატონო, ამ წუთას არის იქ რამოდენიმე კანდიდატურა, მაგრამ ერთი სტაბილურად იყოს, დათქვით, შეთანხმდით, რომ არჩევნებამდე რამოდენიმე თვე მაინც აცალეთ ამ ხალხს, რომ რაღაც დაეთხოს ქალაქს თუ დაუცილებლობა. არ შეიძლება ეს. ბატონო გოჩა, საით რას ამბობ? ბოლო კვირა განსაკუთრებით ბატონო გოჩა და არა მარტო ბოლო კვირა, საპარლამენტო არჩევნების შემდეგ თქვენ ახალ სამიზნეში ამოღებული, თუნდაც მხოლოდ იმ ერთი ფაქტორის გამო, რომ ხა შეიძლება საქართველოს პატრიოტთა ალიანს წარმოადგენდეთ, მაგრამ ყველა ვიცით, რომ გაპატრიოტებული ნაციონალი უფრო ხართ ამ შემთხვევაში და ნაციონალური წარსულით მოდიხართ. ანუ საპროტესტო აქციებიც ახლა წამოვიდა მოსახლეობას, არა სამთავრობო სექტორს განსაკუთრებული ისეთი შეფასებები აქვთ, მოითხოვეს კიდეც რომ ქალაქი დატოვოთ, რომ მთელი ქალაქი თქვენი თქვენ შეიძინეთ და მსგავსი ბრალდებები არის. ახლა ერთ-ერთი მოგნათლეც კიდეც რაღაც სხვადასხვა სახელებით ქუთაისი რომ გოჩა ნოსტრა ერთ-ერთი ნათლია სტუდიაშიც იმყოფება ბატონი სულხანი და მე უბრალოდ მაინტერესებს ახლა ბატონი ომარი ამბობს რომ თუ კი იღებთ ვალდებულებას და მართავს აკადრო პოლიტიკას, ცვლით მერს, ცვლით მერის მოვალეობის შემსრულებლებს, ან ძჯით ერთი კვირით, ან ორი კვირით და ეს ხდება გაუთავებლად. მაშინ ბატონი ომარი ამბობს, რომ თქვენ აიღოთ პასუხისმგებლობა ბოლომდე. მე მაინტერესებს რამდენად ხართ ამისთვის მზად და მართლა თქვენ აფერხებთ ქალაქის განვითარებას და შეკავთ თუ არა ქალაქი ჩიხში. გმადლობთ მოწვევისთვის. თალმები ჩვენს მაყურებლებს, მსმენელს, ჩვენს სტუმრებს. მეც მინდა რომ ცოტა ვრცლად ამ თემებთან დაკავშირებით ნაციონალური წარსული და ვისაუბროთ გაპატრიოტებიდან ბატონი ომარი და ბატონი სულხანი ვრცლად შეეხო იმ თემებს რომელიც აი 2012 წლის პირველი რიცხვის არჩევნების შემდეგ იყო
თქვათ ის რომ აი ბატონ სულხანს ვეთანხმები სავსებით იმაში რომ დაახლოებით 70%-ზე მეტი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი იყო თუ ამ პარტიის წევრი იყო რეალურად სხვაგვარად არც ხდებოდა. ამიტომ ქუთაისის საკარებულოშიც დაგხვდა ის სიტუაცია, რაც დაგხვდა საერთოდ ზოგადად ქვეყანაში ნებისმიერ თვითმმართველობაში უმრავლესობით წარმოდგენილი იყო ნაციონალური მოძრაობა. 21 დეპუტატი ყავდა მას წარმოდგენილი ქუთაისის საკრებულოში. ხოლო მოხდა ის, რაც მოხდა, მე არ ვიზიარებ იმას, რომ ამ ყველაზე ვერ შეძლო ორგანიზება და სხვადასხვა დეპუტატი თავისუფალია თავის გადაწყვეტილებებში, ვისაც ჰქონდა სურვილი ის გაწევრიან და ქართული ოცნების ფრაქციაში, ვისაც ჰქონდა სურვილი ის პატრიოტთა ალიანსში, ზოგმა გადაწყვიტა დამოუკიდებელი დეპუტატის სტატუსი ეგრძელებია თანამშრომლობა საკრებულოსთან და ზოგიც კიდევ ისევ ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდამჭერია და არის ორი ფრაქცია ასეთი ქუთაისის საკრებულოში. რაც შეეხება პატრიოტთა ალიანსს, მართლაც არის 12 კაცით წარმოადგენილი, ის არ წარმოადგენს უმრავლესობას, მაგრამ უმრავლესობას წარმოადგენს ქართული ოცნების ფრაქციასთან ერთად. პირველი გადაწყვეტილება, რომელიც საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ადგილობრივმა ორგანიზაციამ ფრაქციასთან ერთად მიიღო, ეს იყო ამ ქუთაის ჩვენი ქალაქისთვის, ქალაქის საკეთილდღეოდ ისევ და ისევ როგორმე დანიშნულიყო ისეთი მერი, რომელიც მისაღები იქნებოდა ახალი ხელისუფლებისთვის, ქართული ოცნების კოალიციისთვის. ჩვენ ეს დეკლარირებულიც ჰქონდა. მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ დიმიტრი კობალიანის სახით, ეს იყო სწორედ ქართული ოცნების კანდიდატი, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ასე მოგვაწოდეს ეს კანდიდატურა, საკრებულოც დაეთანხმა ამ კანდიდატურას და დანიშნა. მეც მადროვეთ იქნებ დავამთავრო მეც ჩემი აზრით. ხოლმე რეპლიკას გავაკეთებ, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს პრემიერ-მინისტრის პრესკონფერენცია და ღია მესიჯი, როდესაც ბატონო ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ მას შეხება არ ჰქონდა დიმიტრი კობალიანთან და არ იცოდა საერთოდ ვინ უნდა ყოფილიყო ქუთაისში. გასაგებია, მაგრამ მე ვამბობ, რომ ქართული ოცნების კოალიციის წარმომადგენელი გახდათ, კოალიციიდან წარმომადგენელი კანდიდატურა გახდათ თვითონ დიმიტრი კობალიანი, ეს არ ნიშნავს იმათ, რომ უთუოდ ბატონი ბიძინა ივანიშვილისგან უნდა ყოფილიყო წარმომადგენელი. ასე რომ ამ კანდიდატურას ქუთაისის საკრებულო მხარი დაუჭირა და ჩვენთვის ძირითადი მოტივაცია რაც იყო, ეხლა შეიძლებოდა ბატონი ომარი რა მოწოდებასაც ეხლა აჟღერებს, რომ პატრიოტებმა აი ადგილობრივ არჩევნებამდე აიღეთ პასუხისმგებლობა და თავად მართეთ ქალაქი და მივიდეთ არჩევნებამდე უფრო სტაბილურ გარემოში ოცნებასთან ერთად, მაგრამ მე ვამბობ, რომ 15.600.000 ლარი, რომელიც ინფრასტრუქტურული პროექტების განვითარებისათვის ქუთაისში წამოვიდა, სწორედ ეს იყო იმ გადაწყვეტილების მიზეზი, რომელიც საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა მიიღო, როდესაც მხარი დაუჭირა ოცნების მიერ წარმოდგენილ კანდიდატს. საქართველოში 1 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ის სიტუაცია შეიქმნა, რომ აი საპრეზიდენტო მართველობა იყო ნაციონალური მოძრაობა, ადგილობრივ თვითმმართველობებში ნაციონალური მოძრაობა, საქართველოს პარლამენტში მთავრობაში ქართული ოცნების კოალიცია, ხო? ამიტომ აქ უნდობლობა გარკვეული არსებობდა ადგილობრივ დონეზე მართვასა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის. ეს ბატონო გოჩა, ცენტრალურ ხელისუფლებას ჩვენ გვეუბნებოდა. აი ტრანსფერები თუნდაც აი ინფრასტრუქტურის განვითარებისათვის რომ წამოვიდა, ვის ჩაობაროთ ეს პული? კი ბატონო. ანუ ნდობის ფაქტორია ბუნებრივი. ნდობის ფაქტორი. სწორედ. იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჭამდა ის ხალხიდან, თხავდა იმ ბიუჯეტს და იმ გამგზავრების პულს. კი ბატონო. ამიტომ აი ეს ნდობის ფაქტორი რომ ყოფილიყო ჩვენც, ამიტომ განმაცხადეთ, რომ ქართული ოცნების მიერ წარმოდგენილი კანდიდატი იქნებოდა ჩვენგან მხარდაჭერილი, ჩვენ დაუჭირეთ ბატონ დიმიტრის, რომელიც შემდეგ ბატონმა ბიზნესმაც განაცხადა, რომ მას არ ეყო გამოცდილება და ასე შემდეგ და მე არ მინდა იმ წასულ კაცზე ვისაუბრო, ყველა ხვდებით, რომ მას მართლაც არ ეყო გამოცდილება. საქართველოს პატრიოტთა ალიანსს აბრალებენ, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსს მიერ იქნა გაშვებული დიმიტრი კობალიანმა საბოლოოდ ეს გადაწყვეტილება თავად მიიღო, მაგრამ ასეთივე გადაწყვეტილება მანამდე მიიღო პარტიის ხელმძღვანელობა და მესვეურებმა კოალიციაში. ეს უბრალოდ შემდეგ ბატონი დიმიტრის განცხადებით იქნა გამყარებული, რაც შეეხება იმას, ვინ იყო მხარდამჭერი ამისა ქართულ, აი როდესაც ჩვენ ვნახავთ ოფიციალური დოკუმენტი, რომელიც საკრებულოს თავმჯდომარის სახელზეა წარდგენილი, ვინ ითხოვდა ბატონი დიმიტრი კობალიანის თანამდებობიდან გადადგომის საკითხის დასმას? ითხოვდა ქართული ოცნების ფრაქცია თავის თავმჯდომარით მამუკა ყველაძით და თავმჯდომარის მოადგილით აკაკი სიხარულიძის ხელმოწერით დადასტურებული ეს საქართველოს პატრიო ალიანსთან ერთად და არც ერთ შემთხვევაში საქართველოს პატრიოტთა ალიანსში ამავე გადაწყვეტილებით. ანუ ინიციატორი იყო ქართული ოცნები. ქართული ოცნება. ფრაქციის. ქართული ოცნების ფრაქცია. და თქვენ დაუჭირეთ მხარი. რა თქმა უნდა, ეს ოფიციალური დოკუმენტი არსებობს, სამედი კაცის ხელმოწერით, რომელსაც ხელს აწერს
ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე და თავმჯდომარის მოადგილე და ახლა ფრაქცია ხუთკაციანი აქვს სულ ხომ? ახსნას ხომ არ მოუძებნი ბატონო ხოჭა? ალბათ დაინახეს რომ მართლაც ბატონი დიმიტრი კოპალიანზე ახლა მე აღარ შევჩერდი, იმიტომ რომ წაცრული კაცია ის მართლაც უცხო გარემოში მოხვდა ეს კაცი, შეიძლება მისი პიროვნული ღირსებები უფრო სხვა გვარ სამსახურ, სხვა გვარ ურთიერთობებს ისახულებს, მაგრამ ქუთაირის მეზის მერის ამპლუაში ბატონი დიმიტრი ალბათ 2-3 წლის მანძილზე კიდევ ვერ მოგვიგო. აი წავიდეთ ნახოთ კოტალომი. ახლა იმის შემდეგ როდესაც უკვე მერი გადადგა თანამდებობიდან, მე ვამბობ რომ მეტი მერის ცვლილება არ მომხდარა. მერის ცვლილება სხვა არ ყოფილა. მოვალეობების შემსრულებელთან არის დაკავშირებული ეს საკითხი, ისევ ქართულ მოოცნებამ დააყენა საკითხი ჩვენს წინაშე, რომ მათ სურვილი ჰქონდათ კოტელომიძეს შესრულებინა მერის მოვალეობა. მერის მოვალეობა შესრულებინა საპრეზიდენტო არჩევნების დამთავრებამდე. საპრეზიდენტო არჩევნები 27 ოქტომბერს იყო. საკრებულო კიდევ ერთხელ წავიდა ქართული ოცნების წინადადების კენი იმ კუთხით, რომ აი ჩვენ მართლაც მე აი წეგან არ მომეცით საშუალება ის თემა გამეშალა 15.600.000 ლარი, რომელიც ქუთაისში წამოვიდა, მე ვთვლი რომ ეს მონაპოვარია ქუთაისისთვის, ეს თან ხარ იქნებოდა ამის ნახევარიც, რომ ის ნდობის ფაქტორი არ ყოფილიყო და ქუთაისი ეს უძღოდ სასიკეთოდ წადგება. მთავარია როგორ ხდება შემდეგ ამ თანხის ათვისება, რამდენად მოკლინდათ, რამდენად ოპერატიულად, რამდენად ხარისხიანად, თუ სხვადასხვა ალბათ გვექნება საშუალება ამაზეც ვისაუბროთ. ამის შემდეგ უკვე ქართულმა უცნებამ გამოხატა თავისი პოზიცია, რომ კოტელომიძე შეესრულებინა მოვალეობა საპრეზიდენტო არჩევნებამდე. ჩვენს საგრებულოს თავმჯდომარის ბრძანებით გავამყარეთ ეს სურვილი. კოტელომიძე ასრულებდა მოვალეობას 4 ნოემბრის ჩათვლით. 4 ნოემბერს კოტელომიძე არავის გადაუყენებია. მოხდა ის, რომ 4 ნოემბერს გაუვიდა მოვალეობის შემსრულებლის ვადა. ბრძანება რაც იყო, თუმცა მანამდე უსწრებდა მას კიდევ ერთხელ თენგო თოფურიძის მიერ დაახლოებით 3-4 დღის მანძილზე მერის მოვალეობის შესრულების ფუნქცია. მე მინდა რომ აი ეს რამ გამოიწვია? ეს რამ გამოიწვია? ამაზე მეტად. აი არას ერთ წუთით თუ შეიძლება, მაგრამ თქვა, არა, ერთი წამით თქვა, როგორ შეხვდა არასამთავრობო სექტორი, როგორ შეხვდა ქუთაისი იმ გადაწყვეტილებას, რომ ერთკვირაში შეიცვალა? ითქვა, რომ ეს იყო კონკრეტულად კოტელომიძის მისამართით, როგორც მერის მომავლობის შემსრულებლის მისამართით გარკვეული გარჯა გაპატრიატებული ნაციონალებისგან. მოდით, როგორ მიიღო ეს ქალაქმა, როგორ მიიღო არასამთავრობო სექტორმა და შემდეგ მოგეცემა წაშვა? მოდი მაშინ სულხანს რომ არ რაღაც ისეთ მაინც არ ექნება ის ინფორმაცია და მე ვიტყვი ზუსტ ინფორმაციას და იმის შემდეგ გააკეთოს კომენტარი. ბატონი სულხანი და შემდეგ თქვენი არგუმენტი გიქნება, რა თქმა უნდა, ოღონდ ბატონი სულხანი შემდეგ ბატონი ომარი გააკეთებს შეფასებას. კომენტარებს მოდი თქვათ ასე მე არ დამცარდა ჩემი აზრის ჩამოყალიბებაში, თუ რატო მივედით აქამდე. ამიტომ აზრი შეიძლება ითქვას კაცსა და შეიძლება მე რომ დამემთავრებია ბევრ რამაცაზე ახსნა ამაში მოგვეძებნა. თორე ახლა რასაც ბატონი უმარი საუბროს, ბატონი გოჩა საუბროს, ეს არის უკვე ტექნიკური მხარე. აქ სისტემურ მართვაზე არის საუბარი და არა პიროვნებებზე, კოპალიანზე, ლომიძე, თოფურიძე. მე პასტელი პასუხისგებლობით ვაცხად, ვინც არ უნდა იყოს ქალაქის მერი ასეთ სისტემაში, ეს მარია მერი ვერაფერს ვერ გააკეთებს და სისტემაში პარლამენტი ჭირდება. მაგრამ ეს კანონმდებლობა უნდა აქვს. კანონმდებლობა უნდა აქვს. რა სისტემაზე ვსაუბრობ? თქვენ ხომ არის ისე და გვაცალეთ საუბარი და გეტყვით ახლა. თუ რა ხდება რეალურად, მოდი გეტყვით ასე. ქუთაის ყოველთვის მარტავდნენ ცალკეული ჯგუფებს, რომელთაც ცალკეული ინტერესები ჰქონდათ. როცა მე გამოვედი და ვთქვი, რომ გოჩა თევდორაძე არის გოჩა ნოსტრა, რატო გავამახვილე? იცი გოჩა თევდორაძე ის კი არ მართავს და მაგს კი მარტო ეს კი არ არის პრობლემა ქალაქ ქუთაისში. ეს ერთ-ერთი პრობლემა არის. დღეს რატო არ ვლაპარაკობ მე სხვა ჯგუფებზე? იმიტომ არ ვლაპარაკობ, რომ დღეს გია შარაბიძის სახით გოჩა თევდორაძემ უზურპაცია მოახდინა მთელი თვითმმართველობის და ამაში ახლავე გავხსნი. მე ჩვენ თქვით, რომ უმრავლესობა მას ყავს ფაქტიურად, იქ კიდევაც ახსენი, რომ რაც არ უნდა 5-7 ვთქვათ, იქ იყოს ვთქვათ ქართულ ოცნებაში, მე გეტყვით, რომ გოჩა თევდორაძე რამდენიმეს კიდევ ქართულ ოცნებიდან ეს და შემიძლია სახელი და გვარებიც კი დავასახელო და მათ განცხადებებში თუ გინდათ მამუკა მუხთელაძე მისახეთ მისი რამდენიმე დღის განცხადება, ეს იყო არაკვალიფიციური საერთოდ კაცი, რომელიც ამდენი ხანია პოლიტიკაშია და იმას ითქვის, რომ თურმე შარაბიძე მიტო დავნიშნო 16 დღისო, კაციო, ეკონომისტიაო და უნდა დაწეროსო იგიო, რა ქვია, ბიუჯეტიო. შეგაიდეთ მომიშულო, თუ ბიუჯეტზე მეტი გაჭირთავ ადამიანს, მეც პირიქით უნდა გათავისუფლო ბიუჯეტზე უნდა. ეს იყო არაკვალიფიციური და ეს გამართლება იყო იმ
ასე რომ თქვა, იმ გადაწყვეტილებების რა. Მე კიდევ ერთხელ ვამბობ, არ არის აქ პიროვნებებზე საუბარი, ვინ იქნება. სხვა მე იყოს. ანუ ქართული ოცნების ფრაქცია ასრულებს, გაპატრიოტებული ნაციონალების ფრაქციის. Да, ეს მოდით, პირდაპირ თქვა, ახლა გავხსნათ ყველა კარტი, ეს ვინც არის ჩახედული საქმეში, მე რეალს შეიძლება ფართო მოსახლეობა მარიცის და არც უნდა იცოდეს და არც უნდა აინტერესებდეს თუ რა ხდება თვითმართველობაში, მათმა უნდა იცოდეს რომ ამ მართველობით შედეგი და სიკეთე მიიღოს და ვინ არის მერი და პრეზიდენტები არის ეს ქვეყნის ხალხი, რატომ უნდა იცოდეს ვინა საკრებულოს წევრი და თავმჯდომარე და ან წევრი. შეიძლება ასეც განვი ვერ დავის ვერ დავალეთ, მაგრამ პრობლემა არის სისტემურ მართვაში. დღეს დე ფაქტო ასე რომ ვთქვათ, იყო გოჩათებდურაძე, რომელიც მართავდა და მას ხარჩურ წერ ასე რომ ვთქვათ, ცენტრალურ ხელისუფლებიდან მე არ ვიცი ვინ, მაგრამ საკმაოდ ძლავრი ძალა თუ პიროვნება, რომელმაც მიცა იმის საშუალება, რომ ხო, გოჩათებდურაძე, მოდი ვიცით, ეს არის ძალიან მთხილი კაცი. მოდი, ძალიან ჭკვიანი, როდესაც მას ძალიან სუსტი მოწინააღმდეგე, მას შეუძლია თავისუფლად ის თამაში ითამაშოს, რომ ჩაძიროს ეს ადამიანი, თუ მას მის ასე რომ ვთქვათ, უკან თუ არ არის ძლიერი ძალა და მას ძლიერი მოწინააღმდეგე თუ ყავს, მან იცის თავის ადგილი და ის გააკეთებდა და გააკეთებს იმ საქმეს, რაც იმ დროისთვის არის საჭირო. ამ შემთხვევაში გოჩათებდორაძეს მიეცა ასე რომ ვთქვათ, კარტ ბლანში იმისა, რომ მიდი, შენ დაალაგე სიტუაცია, ამ კაცმა აიღო ეს პასუხი. ქართული ოცნება ამ შემთხვევაში სულ ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებასაც უთხრეს ეს ფაქტებიდან ჩანს, მათი ურთიერთობიდან, თორე მე არც აკრებულოშა ეს ჩანს, შედეგებით საუბრობ მე და ყველა გადადგმული ნაბიჯებიც, მაგრამ უთხრეს რომ მოდი ითანამშრომლე ამ კაცთან, ნუ შოუშლით ხელს, დაალაგეთ სიტუაციაც, რაღაც მიღწევები უნდა აღიაროთ რომ ის რომ დაიშალა ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ რა მნიშვნელი აქვს ჩვენთვის უბრალო მოსახლეობის, ჩვენ გელი შევჭამს თუ ცხრის ასე რომ ვთქვათ, ქუში გახვეული მგელი. ჯობია ისე მგელი იყოს და ემაინც გეცოდინება გერთან უფრო ადვილია ბძოლა, ვიდრე როცა გონია რომ შენიანია და ამ დროს ის სულ სხვა რაღაცეებს აკეთებს. შეჭმაში რას გულისხმობ იქნება ეს გული? შეჭმაში იმას გულისხმო ბატონო გოჩა, თქვენ დღესდღეობით ბატონმა უმარა თქვა რომ აიღეთ მაშ პასუხი. გოჩა თევდორაძე უკვე აღებულია გაიხანი ამ ქალაქზე პასუხისგებლობა 1 ოქტომბრის მერე, მართალია დაწყებულია ცოტა მოგვიანებით, იმიტომ როცა მას მიანიჭეს, მას უკვე არაოფიციალურად აქვს, იმიტომ რომ მაგე არ არის თანამდებობის პირი, ასე რომ თქვა არის პატრიოტული ალიანსის თავმჯდომარე, მაგრამ ის მართავს რეალურად დღეს, ეს იმართება კულისებიდან. ბატონო გოჩამ განაცხადა რომ მე არ ვარ თანამდებობის პირი, მართალია არ არის ის, არც აკრებულოს წევრი, არც საკრებულო მართავს. ა? გამოსავალი. გამოსავალი ერთი არის. და წავიდა გამოსავალი. გამოსავალი ერთი არის. გოჩა თევდორაძემ ეს არის ძალა, რომელსაც შეუძლია და კარგად ეხერხება გრევა, მაგრამ ეს არის არ არის შენებელი კაცი. ამიტომაც ის საუნდა დაანებოს მან საკრებულოს თავი და საკრებულო და იმ უნდა წავიდეს თავი თვითმართველობა უნდა წავიდეს. რას გულისხმობ თავი დაანებოში? აი თავი დაანებოს იმისა თქვენ პირადად ეხები, მოდი გავიწყოთ იგიდან რომ დღეს მერიაში და პირველი როცა 1 ოქტომბრის შემდეგ ერთ-ერთი მე ვიყავი ის ადამიანი რომელიც ითხოვდა რომ მერიაში არის შტატების გაზდა და ეს არის რაღაც ფანტასტიკურ ციფრებზე ავედით უკვე. ეს არის ის რომ ფაქტიურად თქვენი ასე რომ ვთქვათ, როცა თქვენ საკრებულოში უმრავლესობი ყავთ, მანამდეც იყო ეს დაახლოებით 2 მილიონი ლარი მარტო გაიცა ხელფასებად და ასე შემდეგ, არა? არა მარტო ხელფასებად. ეს იყო პრემიების სახით, როცა 300,000 ლარი, როცა თქვენ მობძანით აიღეთ პასუხისგებლობა სოციალურ ფონდში, აკონდა სოციალურ ფონდში. მის ბატონო სულხან თქვენი გულისტკივი. თუ შეიძლება რომ გოჩა და აუცილებლად მოგცეთ საშუალება, საუბრობთ ბატონო. პასუხებინეთ, ისაუბრეთ თქვენ მასში. არა, როდესაც თქვენ ბატონო გოჩა საუბრობდით, აი გადადგომას ეხებოდა ეს დიმიტრი კოპალიანის, თქვენ კონდეთ ძალიან ისეთი სახე, არ ვიცი, არ გჯერათ რომ მოითხოვა თუ არა ქართული ოცნების ფრაქცია. მე მაინტერესებს როგორ ფიქრობთ, იყენებს ამ შემთხვევაში პატრიოტთა ალიანსი საკრებულოს ქართული ოცნების ფრაქციას თუ რა ხდება? იქნებით ხრათ. იმიტომ რომ რაღაც ძალიან გაოცებული სახე გაქვთ მთელი ეთერის მანძილზე და იმიტომ. და რა მგონია რომ ესე ძალიან გასაოცებელი ხალხი და გასაოცებელი ხალხი ცხოვრობთ ჩვენ. არა, უბრალოდ შეიძლება მართლაც ის ინიციატივა რომ იყოს იმგენის, ეს მართლაც ალბათ მიუღადებია თვალი და ცოტა გაოცებელი, მაგრამ ну ახლა ბუნებრივია უმრავლესობაში პატრიოტთა ალიანსია და
ერთად შეთანხმებულია თუ არ იმოქმედეს საქმე რადაც ხდება, ხო? ბუნებრივი ეს ხდება, როგორც ჩანს ინიციატივა, ოღონდ ინიციატივა ხა იმის თუ იყო თავის დროზე, ნუ არ ვიცოდი მართალი გითხრა, ნუ ხდება. თუმცა შეუძლია ქართულ ოცნებას წარმატებულად ითანამშრომლოს ნაციონალურ მოძრაობასთან. ბატონ სულხანი რომ ამბობს, სისტემურ ცვლილებაზე რომ ამბობს, სისტემურ ცვლილებაც მე ცოტა სხვანაირად წარმომიდგენია მართალი გითხრა და არა რომელიმე ხა არ სისტემურ ცხოვრება. რა თქმა უნდა, სისტემა ამ შემთხვევაში არის არჩევნები, კანონმდებლობის შეცვლა, ესენი სისტემა უნდა შეიცვალოს მაშინ, არა დამოკიდებულება. თქვენასაც ამბობ დამოკიდებულება ეს და დამოკიდებულების შეცვლა კი ბატონო შეიძლება უთხრათ გოჩას, რომ დაიკარგე ხიდან თან რაღაცა უთხრათ, არ ვიცი, მაგრამ ეს სხვა ამბავია. დამოკიდებულებას და სისტემა კიდევ სხვა არის, მე მიმაჩნია, მაგრამ ამ შემთხვევაში რეალურად ჩვენ, კაი, გოჩა თქვა წავიდა, მაგრამ პატრიოტ ალიანსი ხორჩება საგრებობაში, რომელიც კლავ გადაწყვეტს ამ თუ იმ საკითხებს, ახლა იმასთან შეთანხმებით თუ ამასთან შეთანხმებით, ეს სხვა ამბავია. ამიტომ ვამბობ მე რომ არკუშველის მე ასე ვფიქრობ, უბრალოდ ახლა მას თუ ის ამ ხელა გავლენა აქვს რომ წავა და დაიბარებ სიტყვას, ვიჯო თქვენ დაუჯერეთ იმგეს და ასე შემდეგ, ეს სხვა ამბავი, არ ვიცი, მაგრამ რეალურად მე ასე ვფიქრობ რომ ცოტა რთული საკითხია ეს არჩევნებამდე. მაშინ ჯოხი უნდა მოკიდო ჯოხს კელა გარეკო ისინი ესაგრებულო. ახლა ამ რევოლუციურ გზით ჩვენ ვერ მივდივართ, ეს არის ჩვენი ხელისუფლების გაცხადებული პროგრამა, თუ გნებავთ ასე შემდეგ კურსი, რომ ჩვენ თანდათანობით ნელ-ნელად დავამშვიდოთ, დავაწყაროთ, დავასტაბილიზოთ ქვეყანა და ნელ-ნელა ვცვალოთ ის რაც ცუდი იყო. ამ შემთხვევაში ნაციონალური ხელისუფლება, რომელიც ხრავდა, უარეს ეკეთება დღეს ვიდრე ნაციონალური მოძრაობაც ბატონო. ამიტომაც, ამიტომ კი ბატონო, აქ მე ასე ვფიქრობ, ამ წუთას არჩევნებამდე ჩვენ სისტემას ვერ შევცვლით, მაგრამ ზეწოლას კი ბატონო გეთახმებით ბატონო, სხვა გავაძლიერებთ საკრებულოზე პატრიოტთა ალიანსზე და თუ გინდა პირდაპირ. აი ბატონო, მაგრამ ვიდეო ბატონო, აი შეიძლება საზოგადოებრივი ორგანიზაციების რეპლიკის სახით მინდა გითხოთ, აი რომ მოხდეს ესეთი, მე ზუსტად მივხვდი ბატონ სულხანს რაზე ქონდა აქცენტი, რომ მოხდეს ერთ შვენიერ დღეს, რომ საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა და შალოს ფრაქცია ქართული ოცნება და შეიერთოს. როგორ ფიქრობთ, მაშინ აღიარებთ, რომ ერთპიროვნული მართველია გოჩა თევდოროძე ქუთაისის? ვარცხნის, აი ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულად, ვარცხნის შემაღიარებაზეა? საკადრო პოლიტიკა. მე ახლა ვაღიარებ, რომ გავლენა აქვს დიდი ამ კაცს და ფაქტიურად გინდა არ გინდა? ვინ მიანიჭა ბატონო ეს გავლენა, ეს თქვენ რატო არ ამბობთ? ვინ მიანიჭა ეს გავლენა გოჩა თევდოროძეს? თქვენ ეჭვობთ, რომ ჩვენ ქართული ოცნება მივანიჭეთ ეს გავლენა? რა თქმა უნდა, მარტო სლიანა პარტიას კი არა პიროვნებებს, მე არა მაქვს საუბარის. და თქვენ მე გოჩა თევდოროძე არ მიანიჭა? გეთახმებით ბატონო. აი ბატონო, თევდოროძე ითხოვს. ახლა მე თუ მაცლით იქნებ თქვათ. კი, ძალიან. ახლა მართლა არ შეიძლება სულხან ესე საუბარი გისმენთ, ახლა უკვე კარგა ხანია, იქნებ მართლა მადროოთ რამოდენიმე წუთი, რომ მე ეს აზრი ჩამოვაყალიბო. მე თავიდან თქვი, რომ ნაციონალურ მოძრაობას, აი ეს კაპატრიოტებულ ნაციონალურ მოძრაობას და ასე შემდეგ, ამას რო თავი დავანებოთ, ეს საქართველოსში უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობაში მე არაერთხელ მითქვამ, სამ კატეგორიად დავყოფდი: იყო იმბოროტების დამკვეთები, იყო მისი შემსრულებლები, იყო ის ჩვეულებრივი ადამიანები, შევამდიახ, და იყო ადამიანები, რომლებიც, აი თავად სულხანი ამბობდა, 70%-ზე მეტი საქართველოს მოსახლეობის, ვინც მხარდამჭერი იყო, ოფიციალური წევრი იყო თუ სხვა და სხვა. მე ვერ ხედავ საკრებულოს წევრებში ვერც ერთი ადამიანს, რომელიც იქნებოდა ან დამკვეთი, რაიმე